საარჩევნო პროცესი მშვიდ გარემოში დარღვევების გარეშე მიმდინარეობს ქედაში. მუნიციპალიტეტში 27 საარჩევნო უბანია გახსნილი, ჯამში 13,130 ამომრჩეველია რეგისტრირებული. როგორ მიმდინარეობს ქედაში კენჭისყრა, სულხან მესხიძე ისაუბრებს მუნიციპალიტეტიდან. დიახ, დილიდან მიმყოფებით ქედის მუნიციპალიტეტში მე და ჩემი ოპერატორი რუსლან დავითაძე, სადაც რამდენიმე უბანი უკვე გადავიღეთ, შეიძლება ითქვას, რომ ქედის მუნიციპალიტეტში საარჩევნო პროცესი საკმაოდ მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ნომერ მე-80-ე ოლქის მონაცემებით დაახლოებით 12 საათისთვის საარჩევნო უბნებზე მისვლის რაოდენობა 15%-ს აღემატება. ოლქის ინფორმაციით ეს მონაცემები საკმაოდ დაბალია წარჩევნების წინატურთან შედარებით. ქედის პირველ საარჩევნო უბანზე პირველი ამომრჩეველი დაახლოებით დილის 9:05-ზე მივიდა და საკუთარი არჩევანი დააფიქსირა. იმედები 100%-იან გამართლებს, ვისაც სხვა მივეცმე. სხვაავით. რა მოლოდინები გაქვს ამ კანდიდატის გავისაც არჩევნების დააგროვა? იმედები ბევრი გვაქვს. შესაძლებლობას ვნახავთ. საქართველოს სასარგებლოდ, ხალხის სასარგებლოდ. ყველაფერი კარგი რომ იქნება საქართველოში. რა მოლოდინები გქონდათ? რა მოლოდინი? წარმატებები ყველაფერში. დიახ, ქედის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 27 უბანი ფუნქციონირებს, სადაც უბნების უმეტესობა დილის 7 საათზე გაიხსნა. კომისიის წევრები ადგილზე დროულად გამოცხადდნენ, შესაბამისი პროცედურები შეფერხების გარეშე გაიარეს. უბნები კი დილის 8 საათზე გაიხსნა. ჯერჯერობით არანაირი დარღვევები არ დაუფიქსირებია სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. არც შესაბამისი დარღვევების შესახებ შესაბამისი განცხადებები არ შესულა ოლქში. წელს მუნიციპალიტეტის მასშტაბით ამომრჩეველთა რაოდენობა 13,130-ს შეადგენს. ყოველგვარი ნორმების დაცვით ყველაფრით უზრუნველყოფილი ვართ. ამომრჩეველები უკვე ბრუნავთ ყავს, ასე რომ ხელი შემშლელ პირობას რანეს არ ველით, იქნება ყოველგვარი ექსცესების და ყოველგვარი ზედმეტი ხმაურის გარეშე, როგორც პირველი ტური ჩატარდა არანაკლებ. 8 საათზე გაიხსნა უბანი. მიმდინარეობს პროცესი ნორმალურ ვითარებაში, არავითარ ექსცესებს არ აღადგილი. გადასატანხუცზე არის 28 სიაში. ეხლა 9 საათისთვის გავუშვებთ გადასატანხუცს. დანარჩენი ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს. დიახ, წელს აჭარის მაღალმთიანეთიდან მოსახლეობის ინტერესებს უმაღლეს საბჭოში ერთი დეპუტატი დაიცავს. ამომრჩევლებს არჩევანის გაკეთება ორ კანდიდატ შორის მოუწევს. ესენია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოდან ხვიჩა შარაშიძე, ხოლო ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ნუგზარ ამაღლობელი. ჩვენ მუნიციპალიტეტში დღის ბოლომდე ვრჩებით და მოვლენათა განვითარებით ჩვენს მაყურებელს დამატებით ინფორმაციას უკვე შემდგომ გამოშვებებში. ეს იყო სულხან მესხი.